ჩვენაი ასევემზადები თახალი წლისთვის ეთერშია წინას ახალწო გადაცემა არის 2021 წელი რაც ჩემი თავი მახსოვს არ დაიდარდოში ეს გადაცემაც გვაქვს და რაღაცნაირად აი ერთად ვაჯამებთ ხოლმე გასულ წელს რომელსაც ერთად ვაცილებთ და ვსაუბრობთ აი ტრადიციებზე რომელიც აქვს და აქვთ თქვენთვის საყვარელ ადამიანებს სულ წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი მომღერალი უამრავი სიმღერის ავტორი კომპოზიტორი თამარ ალადაშვილი თამ მოგესალმები სახელმშვიდობის ესე იგი ჩვენ ეთერს მიყვარს საუბრობდით იმაზე რომ არ დაიდარდოს ფერებში ვართ გამოწყობილები ხო წითელი და ლურჯი გოგო და ბიჭი მე მკითხეს ამას წინათ რომ აი არ დაიდარდო ორ ფერში არისო და რომელიაო გოგო თუ ბიჭო და მე ვფიქრობ რომ ორივე ერთად იმიტომ რომ ჩვენ მამაკაცებიც გვისმენ და ქალბატონებიც და ყველა მოკლედ ესე იგი შეგიძლიათ გვისმინოთ და ასევე გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო როგორია თამ წინა საახალწლო განწყობა და მოდი ერთად შევაჯამოთ 2020 წელი ზოგადად ბევრი სასაუბრო ამ წელზე არ არის ხოლმე მაგრამ მაინც ცოტა ახლოს ვისაუბროთ თან რა თქმა უნდა არ დაგვიტოვა სასაუბრო თვითონ ისაუბრა მთელი წელი 2020-მა სამწუხაროდ მაგრამ განწყობას არ ვუჩივი და ვცდილობ რომ მაქსიმალურად მოვემზადო იმისთვის რომ 2021 იყოს სურვილების აღდენის ცოტა ისე ბანალურად ჟღერს მაგრამ მაინც მით უმეტეს როცა აი ესეთი შესაძლებლობა მოგვეცა რომ აი ძალიან ცუდი ვნახეთ მე ვფიქრობ ესე რომ ძალიან ცუდი ვნახეთ წელს და თამე ვიცი რომ შენ საბავშვო სტუდია გაქვს და შესაბამისად ვერ მუშაობს ხო ეს საბავშვო სტუდია მე როგორც მივხვდი როგორც ყველა და ძალიან ბევრი ისევე მე მაგრამ შემოქმედებითად მომცა საშუალება სამყარომ რომ მე მუშაობ Facebook გვერდზე საკმაოდ აქტიური ქალბატონი ბრძანდები ჩემი არ იყოს მე მგონია რომ ჩემი სურათების გამო მალე მიმშლია Facebook გვერდზე ხო და აი შენი შემოქმედებითად რამდენად დატვირთული წელი იყო მოდი ესე ვისაუბროთ COVID-ს რომ აუაროთ გვერდი რამდენი სიმღერა შეიქმნა სულ 6 ახალი სიმღერა აჰა აქედან 4 ჩაიწერა უკვე. ამას გარდა ჩემი შემოქმედების გარდა კიდევ დუეტები გაკეთდა რამოდენიმე. შეიქმნა 6-7 ნახატი, ახალი ნახატი, რომელსაც უკვე ნენელა ესე გამომაქვს საშკარაოზე. და რა ვიცი, არ ვუჩივი იმას, რომ რაღაცა ბავშვობთანაც მოვასწარი რაღაც რამოდენიმე თვე მუშაობა, იქაც დავდოვეთ კვალი 20-20-ისა. და ველოდებით იმას, რომ გაზაფხულიდან რაღაცა სასიკეთოდ შეიცვლება ჩვენთვის. იმედი მაქვს. ეხლა ახალ წელთან დაკავშირებით ვისაუბროთ, გიყვარს თუ არა ახალი წელი და როდიდან იწყებ ხოლმე აი ამ სამზადის, საახალწლო სამზადის. იცი რა, ეს არ მიყვარს ახალი წელი. Ну, ჩემი პირადი ალბათ დამოკიდებულებით, რაღაცა ეს მიმაჩნია, რომ მარტო ახალი წლისთვის არ უნდა ცხოვრობთ ეს ადამიანი და მა გოჩი და საცივი მარტო ახალი წელიჭამო ხო იმიტომ რომ აი აქეთ ამღარის დიდი გოჩი რო გაგმოგდებული აქეთ დიდი ინდაური და ბედნიერი სახე და ხო რატომღაც ზოგადად ბევრი ადამიანი თვლის რომ აი სუფრა რაც ისეთი დამძიმებული იქნება ახალი წლის არ მინდა და მე ძალიან ყოველთვის ვცდილობ და მით უმეტეს რაც უკვე მარტო ცხოვრობ და თალკე დავიწყე ცხოვრება, აი ჩემს ნებაზია ის მაგარია მარტო ცხოვრება. ძალიან მაგარია, ოღონდ მარტო. და გეთახვები. აი მარტო სა. კარგი, ეხლა რა გექნება შენ საახალწოდ? აი მე მოვიდივარ შენთან თქვა სტუმრად, აი რა. მე მომიდა მაწონი დიეტორი. არა, სხვათა შორის ძალიან მიყვარს სამზარეულო და არ ვიტყვი რომ რაღაცების გაკეთება ან არ მეხერხება, ან არ მიყვარს პირიქით. ანუ ყველაფერი ის მექნება, რაც მე მიყვარს. აი რა. ტოლმის გარეშე არ შემიძლია, ტოლმა თითქმის ყოველ საღამო თუ არ მაქვს არ შემიძლია ვერ ვსუნთქავ. ალბათ საუკეთესოდ გამომდის მისი გაკეთება და ამიტომ. მაგას გარდა აუცილებლად გოზინაყი იქნება. ხო, ნუ გოზინაყი. ხილი, ეს არის ჩემთვის განუყოფელი ნაწილი. აუცილებლად იქნება ბოსტნეული, ნუ ძირთადად მწვანე სალათები. არ მიყვარს ეს ბაჟები, საცივები. არ შემიძლია. ჩახოხბილი საუზე, ესეთი ძიმე კერძები მეც არ მიყვარს ხო? სენი ჩო გადის.
ხო, ზუნიდრო. ანა, მე მინდა რაღაცა მსუბუქად. შენ ისეთი დიეტური სუფრა გექნება, რომ ღირ შენთან მოსვლა. ხო. აი, კარგი, გოჭი, შემწვარი? აუ, არა, არა, არა. ხაჭაპური. ხაჭაპური, ლობიანი, ხაჭაპურზე მეტად ლობიანი მიყვარს. Ну, იყიდი ალბათ, ხო, მაგას. არა, შენ გააკეთე. სიამოვნებით, სახლში. ეს ყველაფერი გვეხერხება და რაც მთავარია, ყავა უნდა იყოს. ხო, ну, ყავა, ხო. ყავის გარეშე ჩემთვის წარმოუდგენელია 12 საათზე. კარგი, აი ვისთან ერთად აპირებ რომ შეხვდე 12 საათს ახალ წელს. გაქვს დაგეგმილი. კარგი. ანუ მარტო ხვდები? ხო, აუცილებლად. ხო, მე ხეთა შორის მინდა რომ ხო, ბედობას უფრო რომ შეხვდე მარტო, პრინციპში კი დაგებედოს. კარგი, ნაძვის ხე გაქვს ახში? ნაძვის ხე მაქვს. ისეთი შტაბეშტილება დამჭარო. გაქვს ნაძვის ხე, ანუ ხო? კი და ხეთა შორის ნამეტანი ადრე ავაწყე, იმიტომ რომ დრო მქონდა და რამე კეთ არიწოდე. ხო. ხო და ნელ-ნელა მე რა შე. ეს ანუ ახალი ნაძვის ხე, ყოველ წელს ახალი ნაძვის ხე გაქვს თუ? არა, არა, არა. არ მიყვარს ეს ცვლილებები თუ მithumetes წინეთელს მე ძალიან დადებითად შევხვდი ამ ნაძვის ხესთან ერთად და მართალია წელმა არ გამართლა, მაგრამ ეს ნაძვის ხის ბრალი არ მქონია იყოს და იმდენად დადებითია ჩემთვის ის რაღაცა, გარემოს ქმნის ალბათ და არ შევცვალეთ. გასაგები ახალი სათამაშოები გაქვს? აუცილებლად. ხარი აღმოსავლური კალენდრის მიხედვით მოდის ხარის წელი. ხარი მყავს ისეთი მსუქანა. ხო. პოტკუნა წამოწოლილი. და იკრიჭება როგორ წავალთ. მარტო არ ყოფილხარ. მაგას მამა, მე და ჩემი ანგელოზები ვარ. ესე იგი, როგორც მივხვდი, ახალ წელს მარტო ხვდები, ბედობას გაქვს დაგეგმილი და ზოგადად გჯერა ამ ბედობის თემის, რომ როგორ შეხვდებიო, ვისთან ერთ შეხვდებიო, ეს ყველაფერი გაამართლებსო უახლოს ერთი წელიო. ერთადერთი, რაც ვისიც მჯერა, ეს არის განწყობა. ადამიანებში და მე თუ ვინმეს მიმართ ესე დადებითად ვარ განწყობილი და მე დავუშვის რომ მე ის ადამიანი მინდა რომ იყოს ჩემს გვერდით, ის წელი არა და მთელი ცხოვრება, ხო? ნუ გაუფრთხილდები. აუცილებლად და ამისთვის ალბათ 2 იანვარი არ არის მხოლოდ და მხოლოდ საჭირო და აუცილებელი. უბრალოდ მე მჯერა ის შინაგანი გულწრფელი ემოციების, სურვილების, რომელიც უნდა ახდეს. კაი და ერთი სურვილი თუ შეგიძლია გააჟღერო ახლა პირდაპირ ეთერში, რას ინატრებდი ახალ 2021 წელს? მე მინდა რომ სამყარო ადამიანებს მისცეს შესაძლებლობა რომ იცხოვრონ ისე როგორც მათ გაიხარდებათ, იმიტომ რომ ცხოვრება. ხო, რა, არ მინდა რომ ვიღაცამ რაღაცით შეგზღუდოს, რაღაცა საზღვრები დაგვიწესოს, ძალიან რთული ყოფილა ეს ყველაფერი და ადამიანი იმდენად თავისუფალია თავისი შინაგანით, რომ მინდა რომ ყველა ადამიანი იყოს თავისუფალი, თავის სურვილებშიც და შესაძლებლობებშიც. კარგი, და ახლა შენ სიმღერას რაც შეეხება, ეს არის ახალი სიმღერა, რომელსაც ლაივში გვიმღერებ, ანუ ორი ახალი სიმღერით გვესტუმრე. ხო, და რიგით პირველი სიმღერა სახელწოდებით მე შენთან წვიმად მოვალ. ეძღვნება ვინმე ეს, ვისთვის დაიწერა, როდის შეიქმნა? ეს სიმღერა შეიქმნა ძალიან დიდი ხნის წინ, მაგრამ აი ამ პანდემიის დროს აზად მხითარიანმა მომწერა ერევნიდან და მითხრა რომ მე ვარ არანჟირების ავტორი, ვაკეთებ არანჟირებებს და მინდა რომ საჩუქარი გაგიქო. ხო, რა მაგარი საჩუქარია. და აი ესე გამომიგზავნა ჩემი სიმღერის ჯაზური მოდერნიზებული ვარიანტი რაღაცა. და რომ სტუდიაში აპირებ რომ ჩაწერო, ანუ საომალოდ გაქვს აუდიო ვერსია უკვე? ანუ გაქვს, ხო. კი, უბრალოდ დღეს ვასრულებთ, არ მომიტანია, ხო, და ვაპირებთ მე და აუცილებლად. ანუ საახალწო სიმღერით გვესტუმრე და ეს ახალი სიმღერა ლაივში შესრულდება. კარგი, ახლა მოდი მიულოცე ჩვენი ეთერის მეშვეობით დამდეგი შობა ახალი წელი შენს გულშემატკივრებს, არ დაიდარდოს მსმენელებს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც უყვარს ჩვენი ტალღა და უყვარს შენი შემოქმედება. მე ახლა ვიცი რომ მისმენს ჩემი საყვარელი ადამიანიც და მიულოცე პირველ რიგში მას. კარგი. გამოვიყენებთ ეთერს ამისთვის და ვუსურვებ პირველ რიგში სულიერ სიმშვიდეს ადამიანებს. სიყვარულს გულში, გონებაში მზეს და გახსნილობას იმისთვის რომ ადამიანებმა შეძლონ რომ მიიღონ ის ყველაფერი, რასაც დადებითი რა თქმა უნდა, რასაც გჩუქნის ყოველი დღე.
მე მინდა რომ ყველანაირი ნეგატივი ამ სამყაროდან გაქრეს, რაღაცა ის ძალიან მინდა. ნახოთ, რა ვიციება. მაგრამ ამისთვის ალბათ უნდა ვიყოთ მზად და ალბათ ჩვენ უნდა შევეცადოთ ადამიანები, რომ ეს სამყარო უფრო გახდეს ფერადი და ლამაზი და სიკეთით და სიყვარულით სავსე. სიფერში. ცითელში, ოქროსფერში. ნაცელი ფერები, კი ბატონო. და მე ვიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი ასე იქნება და მინდა რომ საქართველოსი ყველა მაცხოვრებელი, ყველა ბავშვი, ყველა მოხუცი იყოს დაფასებული და არც ერთი ადამიანი არ იყოს მშიერი, რაც მთავარია. და ამისთვის იმ ადამიანებმა უნდა იზრუნონ, ვისაც ცოტა მეტი აქვს და შეუძლია. კი. სიკეთე ყველაფერს ალბათ შეძლებს იმაში, რომ ერთიანი გახდეთ. ალბათ კოვიდის პერიოდში თუნდაც მსგავსი ადამიანები, ვისაც შეუძლიათ გვერდ შედგომა 2020 წელი დააფიქრებს. დარწმუნებული ვარ, ბევრი დაფიქრდა. დადებითისკენ შეცვლის სამყაროს, არამარტო საქართველოს. ერთ რამეს ვიტყვი, თუ შეიძლება გამოვიყენებ ამითაც თქვენს ეთერს, რომ ერთი კვირის წინ გაკეთდა ლაივ ჩართვა, პატარა მინი კონცერტი, რომლითაც ჩვენ შევძელით და 7 ოჯახი გავახარეთ. მე მეტი არაფერი არ შემეძლო ამ პანდემიის პერიოდში რამე გამეკეთებინა ადამიანებისთვის და აი ესეთი პატარა წვლილი გავაკეთე იმისთვის, რომ წვლილი შევიტანე იმისთვის, რომ რამოდენიმე ბავშვი, 15-მდე ბავშვი ახალ წელს არ შეხვდება მშიერ. მშიერ. კარგი გოგო ხარ შენ და ზოგადად ქველმოქმედი ადამიანები დასაფასებელი არიან. ნამდვილად და მადლობა შენ თამადობით ყველას, ვისაც აქვს სურვილი იმისა, რომ იცი შენ ამის ფასი. როგორც შეგიძლია იმ ბავშვების და თუნდაც მოხუცების გვერდზე დავდგეთ და გვერდში ვიყოთ და არა მარტო ახალ წელს, არამედ ზოგადად ის, რომ გაუნაწილოთ ჩვენი. რა თქმა უნდა. მე თახვები. როცა ბევრი გაქვს ან იმაზე მეტი. მე დაკვირვებული ვარ ჩემო თამუნა, რომ ვისაც არ აქვს, ის უფრო ხელგაშლილია. ვიდრე ვისაც ბევრი აქვს, თუმცა ღმერთმა ყოველას მისცეს და ვისაც შესწევს და ძალუც ის, რომ სხვას დაეხმაროს, ხო არიან ესეთი ადამიანები, ხო და გაიხარონ ესეთი ადამიანებმა. გაიხარონ. და შენ მადლობა და მართლაც დიდი ბედნიერებაა. ანუ 7 ოჯახზე იყო ხო საუბარი ახლა? საუცარია. საუცარი შეგრძნებით შეხვდები ახალ წელს, მე ეს ვფიქრობ. ღმერთს ვობნებად მადლობას. მადლობა ღმერთო, რომ ეს მაინც შემიძლია, რომ გავაკეთო სხვისთვის. ძალიან კარგი. საჩუქრებს რაც შეხება, ელოდები ახალ წელს. იცი რა არის, საჩუქრებს არასდროს არ ველოდები, მაგრამ ჩუქნიან. ერთ-ერთი საახალწო საჩუქარი თუ გახსენდება, რა მე ისეთი ორიგინალური თუ იყო. ო, კი, როგორ არა. ეხლა ბოლოს მივიღე საათი. აჰა. ძალიან კარგი საათი. კიდევ ახლა რაღაცა ელოდები. ველოდები. სიახლეებს. კარგი. საყვარელი ადამიანისგან ულამაზესი საყურები მივიღე, რომელიც ახლა ჩემი თილისმასავით არის და მოკლედ რა. მეგობრებისგან. ჩემი საყვარელი ადამიანი იმდენჯერ ახსენე. გვისმენს ახლა? კი, აუცილებლად. კარგი, მოვიკითხოთ. და წარმატებებს უსურვებ მე მას და ვფიქრობ, რომ ბედნიერი ადამიანია, როცა შენ ყევხარ გვერდში. და მე ვარ ბედნიერი მის. ხო, აბა რა. და სიმღერაზე ვისაუბროთ ახლა, მცირე ანოტაცია რომ გაგვაცნოი ამ ახალი სიმღერის. ამ სიმღერის ლექსის ავტორი არის ჩემი უსაყვარლესი ნანა ცინცაძე, რომელმაც აი ესე უცებ სპონტანურად მოვიფიქრეთ, რომ ახალ წელს სიმღერა არ ვაჩუქოთ, რატომაც არ ვაჩუქოთ. უცებ გამოიქცა ჩემთან ესე დასხედით ინსტრუმენტთან და ნანა ესე ლექსს წერდა, მე მუსიკას წერდი და აი ერთ დღეში შეიქმნა ეს სიმღერა. ნანამ ალბათ 2 წუთში დაწერა ტექსტი. და ეს ტელეფონში მეწერა ჩემი ნანა და გადავაკეთე სუპერ ნანა. ხო, სუპერ ნანა, მაგას მე მახსოვს, ერთხელ რაღაც კონცერტზე მივდიოდი და იმ ანკარაში დაწერა სიმღერაზე ტექსტი. გაოცებული ვიყურებოდი. მოვიკითხოთ ნანა ცინცაძე და რომელ სტუდიაში დამზადდა სიმღერა? ზაზა გოჩიტაშულთან ჩაიწერა და მადლობა ზაზასაც, სრულიად უსასყიდლოდ ეს ადამიანი, როცა ადამიანს სჭირდება დახმარება, მაშინ უბრალოდ ეს
ასე ხელგაშლილი გელოდება და მადლობა ზაზას რომ ამის შესაძლებლობა მოგცა. მოვიკითხოთ თქვენი ზე სტუდიო ზაზა გოჩტაშვილი და მადლობა შენ ჩვენთან მობრძანებისთვის. მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო 2021 წელს. მადლობა რომ მოხვედი, მადლობა რომ მოხვედით ან ორი ახალი სიმღერით ექსკლუზივით და ბევრი წარმატებები შენ და საინტერესო პროექტები რომლითაც გაახარებ შენს მსმენელს. მეც თამო თამუნალადაშვილი და სახალხო სიმღერა ხომ ასია? სიმღერა 5 წუთი, საინტერესო სახელწოდება აქვს ამ სიმღერას. მოისმინეთ ჩვენს წინა სახელწოდებაში არის 2021.